მსახურავი საქართველო. მსახურავი საქართველო. აქ არის წოსიტო გენერალური штаბის გერბი. ისულო წარმატებული. დასავლეთ სარდლობა უერთდება დღევანდელ დღესასწაულს, ულოცავს სამხედრო მზვერავებს პროფესიულ დღესასწაულს, უსურვებს წარმატებას როგორც სწავლებებზე, ასევე ბრძოლის ველზე. დღევანდელი დღე არის ძალზედ მნიშვნელოვანი თავდაცვის ძალებისათვის, მით უფრო სამხედრო მზვერავებისთვის, რადგან დღეს 29 წლის წინ, ზუსტად 18 ნოემბერს შეიქმნა პირველი სადაზვერვო ქვედანაყოფი. იმის შემდეგ მრავალი სტრუქტურული ცვლილება განიცადა ქვედანაყოფმა და მინდა ამავე დროს დიდი მადლობა გადაუხადო იმ უფროსთაობას, იმ ოფიცრებს, სერჟანტებს, ჯარისკაცებს, რომლებმაც უდესი წვლილი ჩადეს მოცემული ქვედანაყოფის, მოცემული გვარეობის განვითარებაში, ჩამოყალიბებაში და მუშაობის პროცესში.